Cine mă ofrăs? Mă angrebs calapus. Mă agorebs uzar mazar lodeps. Zadac zait atat da tanț ai grebs ola pe zrațki șehde. Ijmeji kurmuhis da sau kebla tuages. Akelebis sinaprebma kurmuhis tazar. Cminda Gheorghis miandes sakutari bedi. Paludaras pta romelze da țaris așenebuli tazare. Dinare kurmuhis marțhena sanapiros mihoeb. Tazari amtis da savlet natilși. Alaznis velisaken gamozpili totis kideze dgas. Adre ak ftishoblis tazari mdgar. Me14 saukunis dasatskhis isatvis, kakshi Gish kurmuhis mtavarepiskoposi ijda. Igi saepiskoposo tazari iqo. Me17 saukunidan kurmuhis tsminda Gheorghis tazari tandatan daindra. Me19 saukunis 80-iani tslebidan daiqo misi aghdgena, romelits 1894 tsels dasrulda. Kurmuhis tazris irgvlo tqit dafarol terasebze zveli samonastro kompleksis nangrevebma dgemde moaghtsia. Eklesia tsarmoadgens sakartvelostvis tipiur, chatserili juris tipis dzebs, romelits kartuli agulitaa nashen. Eklesias ori shesasvleli aks, dasavletidan da chrdiloetidan. Kurmuhis tazars ramdenime legenda ukavshirdeba. Წელიწადში ერთხელ, აღდგომა დღეს, მარიამ ღვთისმშობელი აღებს ქურმუხის ქვეშ არსებული გამოქვაბულის კარებს, გამოდის გარეთ და ოქროს სავარცხლით თმას ივარცხლის. ამავე დროს გამოფრინდება შიგნიდან ოქროს მამალი და ყივილს იწყებს. მას ბანს აძლევენ მახლობელი სოფლის მამლები. ერთხელ, როცა დედა მარიამი ჩვეულებისამებრ გამოვიდა და თმის ვარცხნა დაიწყო, ერთი თათარი მიეპარა და დაჭერა მოუნდომა. Მაგრამ მაშინვე გაუშეშდა ხელი. ხოლო ღვთისმშობელი სასწრაფოდ შებრუნდა გამოქვაბულში და კარები დაიხშა. თათარმა განკურნება სთხოვა ღვთისმშობელსა და წმინდა გიორგის და განკურნების შემდეგ ქრისტიანობა მიიღო. მეორე ლეგენდა ქურმუხის ქვედა ფერდობზე მდგარ დიდ ლოდებს შეეხება. ლეგენდა გვამცნობს, რომ ერთ ურწმუნო ვაჭარს თავისი ქარავნით აქეთ გამოუვლია. ეკლესია გაუქურდავს და აქლემები ტაძრის განძით დაუტვირთავს. წმინდა გიორგიმ გააქვავა მისი ქარავანი. Kurmuhoba წელიწადში ორჯერ იმართება. Დილით, სანამ მრევლი ქურმუხის ტაძრისაკენ მიემავალ გზას დაადგება, მანამ სოფლის ცენტრში მდებარე წმინდა გიორგის ეკლესიას მიეახლება. ეს არის სოფლის მოქმედი ეკლესია, რომელიც მე-19 საუკუნის ძეგლს წარმოადგენს. წირვა-ლოცვის შემდეგ მრევლი ეკლესიის მსახურებთან ერთად ბალუდარას მთისაკენ მიემართება. განუზომელია ამ საყდრის მიმართ საინგილოს ქართველთა რწმენა და პატივისცემა. შეიძლება ინგილომ სხვაგან სადმე ტყუილად დაიფიცოს, მაგრამ ქურმუხზე და ქურმუხის ტაძარს ტყუილად არ დაიფიცებს. წერდა გაზეთ ივერიაში მოსე ჯანაშვილი 1888 წელს, ასეა დღესაც. ეს გზა დღეს ათასობით მლოცველმა აიარა. ქურმუხობა ერთადერთი დიდი დღესასწაულია საინგილოს ქართველებისთვის. მთელი ნახევარი წლის განმავლობაში ემზადებიან ამ დღისთვის. ეს ხომ მხოლოდ საეკლესიო დღესასწაული არაა. აქ დიდი ხნის უნახავ ნაცნობ მეგობრებს ხვდებიან. Ახალ ნაცნობებს იძენენ, ქეიფობენ, ერთობიან, მხიარულობენ. ამ დღეს ტაძართან თავს იყრის საინგილოს თითმის მთელი ქართველი მოსახლეობა. მოდიან აზერბაიჯანელები. ამ უკანასკნელთაგან ზოგ სიმდენად სწამს წმინდა გიორგის ძალა, რომ საკლავიც კი მოჰყავთ ხოლმე. ქურმუხობაზე ქართველი ქართველს გამარჯვების ნაცვლად შემდეგი სიტყვებით მიმართავს: დაგიმადლას, პასუხად ისმის, შეგეწილოს. ტაძარში მისულნი, ლეგენდებში მოხსენებულ უზარმაზარ ლოდზე სანთლებს ანთებს. იქნებ ტაძარში ხალხის სიმრავლის გამო ვერ მოახერხონ შესვლა. ამიტომ წინასწარ იზღვევენ თავს და სანთლების ალისაგან 2 მეტრის სიმაღლეზე გახურებულ ქვის ლოდს ანთებულ სანთელს ამაგრებენ. მრავალი რამ გამოყვა ქართველებს წარმართობის დროიდან. ხის კულტიც იმ დროიდანაა შემორჩენილი. საქართველოს მრავალ კუთხეში შეხვდებით ეგრეთ წოდებულ ნაკლისხს. გამონაკლისი არც საინგილოა. ზოგი ისე შედის ტაძარში, ვერც კი ამჩნევს სამხრეთს.
ზოგი კი საგულდაგულოდ ჩაუთქვამ სურვილს. დილის 10 საათიდან დღის 4-5 საათამდე ტევა არ არის ტაძარში. დასავლეთის კარიდან შემოდიან მლოცველები. Tu halchi stalgan pirdabit chtiloetis qaridan ar gagiqvanat da shandlebtan mislo da sandlis anteba muakhirxit. Khom karg. Tora da am pirdabir kedelze unda miamagrot antebuli sandli. An garet. Khvis lods. Ტაძარში წირვალოცვის დასრულების შემდეგ იწყება ნათლობა. საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ საინგილოში ისევე როგორც საქართველოში მასობრივი ნათლობა დაიწყო. მრავალი მოინათლა ბავშვებთან ერთად საყდრის მთის ძირას, პატარა ხევის წყალში. Ხეთა ჩეროში ჯგუფ-ჯგუფად თავმოყრილი მოცველები სატრაპეზოთ ემზადებიან. ქვაბში ცხვრის ხორცი ან ქათამი იხარჯება. ულუბაშსა და აზნაურის მთებში ნადირის კვალს ხშირად ადევნებული მუხლმაგარი ჰერელი ბიჭები ქართულ ჭიდაობაში ცდიან ბედს. საჭიდაო მუსიკით ცისფრად უღებული როსტიაშვილები, ტარტარაშვილები, პაპიაშვილები, ლუკაშვილები, ქიტიაშვილები, ულოშვილები, თამაზაშვილები, ბაჩალიაშვილები, კაციაშვილები, ზურაბაშვილები, ბარიხაშვილები, შიოშვილები, ეპიტაშვილები ერკინებიან ერთმანეთს. მათ ტრადიციული პრიზები ელოდებიან. თითოეულ წონით კატეგორიაში გამარჯვებულს მამალი, აბსოლუტურ ჩემპიონს კი მამალი ცხვარ, ჭედილი. ჩემპიონები პრიზით ხელდამშვენებულ მიაუყვებიან ქურმუხის ტაძრისაკენ მიმავალ გზას. ქურმუხის მიდამოებში კი ქეიფი და დროსტარება პიქსახთ. უკრავს ტვირი მედოლე დოლსუ ბრახუნა. ზოგნი უკვე მისხდომიან სუფრას და ახლა ნახტობ მეგობართ იწვევა. ზოგი სახლისაკენ მიიჩქა. იქ მას გიორგობისთვის დაყენებული ზედა შეელოდება. იქ უნდა გაუმართოს სუფრა პირველ მოწამეს გიორგის, მეგობრებთან და ჩამოსულ ნაკესავებთან ერთად. დავლოცავ, დღევანდელი დღეს გავუმარჯოს. დღევანდელი დღე არის ქრისტიანული სასწაული. ყველას მიულოცოთ.
Da, imat ce ai să auzi, ești mazlic, oi la ce ai zis. Imat mazlic paraudes. Ava, cu ala merda! Ava, cu ala merda! Ava, cu ala merda! Я это все поднимаю за ваш сегодняшний день. Я знаю, что у вас сегодня пасхальный день. Это церковь, этот день поздравляю. Святой Георгий. Да, Святой Георгий, первый день. И желаю, что каждый Божий сегодняшний день, я имею сегодняшний день, чтобы провели в таком духе, в таком гостеприимном торжестве. И я этот дождь поднимаю между грузинским и азербайджанским народом. За их дружбу. Спасибо, дорогой. Спасибо, дорогой. Да. Ochonea mera bisvelodeodit dogiadit vegar mera. Tornike dadgeoda ashin mama. Ecclesia pshori shupirvelesat chvenma tutkhis khalqmaagiya Eri Shekura, ikitsqeba sadats adamianebi mistrapian tsvenisaken. Me visurobiro, a es dgesasauli. Ogentsnura torche, kutro da utro meti shvilebi sakartvelosh. Ak agnivnole. Omar, ayda. Am საუკუნეშიც მრავალჯერ შეხვდებიან ღვთის სიყვარულით გულანთებული ჰერელი გოგობიჭები ქურმუხის წმინდა გიორგის ტაძრისაკენ მიმავალ გზაზე ერთმანეთს. Dagimadlas, Shegetsivas. Oh,